ურთიერთ ბრალდებები ოპოზიციურ ფრონტზე ან უარყოს ან არგუმენტები გაამყაროს. ამ სიტყვებით ნინო ბურჯაანიძე ბიძნა ივანიშვილს ულტიმატუმს უყენებს. დემოკრატიული მოძრაობის თავმჯდომარე კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს პასუხს გაზეთ ალიაში გამოქვეყნებული ინტერვიუს გამოსთხოვს. ალიას მიხედვით ბიძნა ივანიშვილმა ნინო ბურჯაანიძე ხელისუფლებასთან კავშირში დაადანაშაულა შალვან ათელაშვილს დავერბოვკებული, ხოლო ქრისტიან დემოკრატებს სააკაშვილის მიერ შექმნილი პარტია უწოდა. ბიძინა ივანიშვილთან სპონტანურად შემდგარი ინტერვიუს ჩანაწერი არ არსებობს. ორგვერდიანი ინტერვიუ დღეს დილით კოალიცია ქართული ოცნების გარეთ მყოფი ოპოზიციური პარტიების გაღიზიანების მიზეზი გახდა. გაზეთში დაბეჭდილი საუბრის მიხედვით ქართული ოცნების ლიდერი ნინო ბურჯანაძე შალვან ათელაშვილსა და გიორგი თარგამაძის პარტიას ხელისუფლებასთან გარიგებაში ადანაშაულებს. ვის უნდა დაველაპარაკო შალვან ათელაშვილს, რომელიც ხელისუფლებამ დაავერბოვდა? კიდევ ვის უნდა დაველაპარაკო ბურჯანაძეს, ბადრი ბიწაძე თქვენ გაუშვით უცხოეთში? მითხარით, კიდევ ვისთან წავსულიყავი? ქრისტიან დემოკრატებთან? ეს პარტია სააკაშვილმა შექმნა და დღემდე ის პატრონობს. მე ვერ დაველაპარაკები გაყიდულ ადამიანებს. პირველი, ვინც ამ ფრაზებს გამოეხმაურა, ნინო ბურჯანაძე იყო. მან საგანგებო ბრიფინგი ჩაატარა და ქართული ოცნების ლიდერს ბრალდებების გამო პასუხი მოსთხოვა. მე კატეგორიულად ვითხოვ, ან უარყოს, ან არგუმენტებით და საბუთებით დაასაბუთოს ბიძინა ივანიშვილმა ის ბრალდება, რომელიც მან დღეს ჩემს მიმართ წამოაყენა გაზეთ ალიას კორესპონდენტთან საუბრის დროს. მას აუცილებლად მოუწევს ამ ბრალდებაზე პასუხის გაცემა. ბურჯანაძის საგანგებო ბრიფინგს ინტერვიუს ავტორი ჟურნალისტი გელა ზედელაშვილის ესრებოდა. რა ფრაზები თქო, რაც წერია იქ, აი კითხეთ. აი ეგ ფრაზები თქო. ის ფიქრობს, რომ ბატონი, ქალბატონი ნინოს მეუღლე გაუშვა ხელისუფლება და არ დაიჭირა. თუ დამნაშავეა, რატო არ იჭერს? აი ასეთი ისა აქვს რა. მას ეჭობა ასე. თუმცა ჟურნალისტი ამბობს, რომ ინტერვიუს ჩანაწერი არ არსებობს და ის ივანიშვილის თხოვნით არ გაუკეთებია. რამდენიმე წუთის წინ ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე მანანა ყობაღიძე. მოდი ჯერ მანანა ყობაღიძის კომენტარი ვნახოთ. პარტიები, რომლებიც ხელისუფლების რეალურად თამაშობენ, რომლებიც უნისონში მოქმედებენ ხელისუფლებასთან და ძალიან ხშირად მათი განცხადებები უბრალოდ ემთხვევა ხელისუფლების განცხადებებსაც და რაღაცა ერთი მიზნისკენ ერთად მიმავალი პარტიების სვლა არის ეს. დავიწყოთ შეკითხვით, ნამდვილად ეკუთვნის თუ არა ალიაში დაბეჭდილი ფრაზები ბიძინა ივანიშვილს? ამ შეკითხვით ჩვენ დღეს მიმართეთ ბიძინა ივანიშვილის პრესამსახურს, თუმცა პასუხი ვერ მივიღეთ. რა შეიძლება ჟურნალისტ ჩანაწერი მას უნდა გაეკეთებინა? სხვა შემთხვევაში ეს საუბარი უკვე პირად გავს და ამიტომ მოხდა ეს გართულებები. რა შეიძლება სხვა პარტიებს იმედი ამიტომ ის გამო საგანგებო ბრიფინგს გამართავენ ხვალ, რა შეიძლება ქრისტიან დემოკრატებს, ისინი დღეს კომენტარს საერთოდ არ აკეთებენ. მადლობა, იმედა დარსალია იყო პირდაპირ ეთერში.